თუ დაითვლი დროს ელვას და ჭეკახუხილის ხმას შორის შეგიძლია გამოთვალო შენგან რა მანძილში ვარდება მეხი 5 წამი 1 მილი 15 წამი 3 მილი 0 წამი ეპიცენტრი ჭეკახუხილის ხმა ჩემთვის არის perfect bass-ის ხმა რა რომელსაც შანსი არ არის ამენაირად მიაღწიო ხელოვნურად ან ჩაიწერო და რომ ჩაიწერ მოისმენ მაინც რაღაც სხვა არის საუნდია რომელიც კიდევ რაღაც მიდიხა და რომელიც კიდევ რაღაცნაირად მიიღო. მე არ ვიყავი პირველი და არც ბოლო არ ვარ, იმიტომ ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყეს ელექტრონული მუსიკის და ბუნების ხმების სინთეზი. ჩემთვის მართლა ყველაზე მაშინ რო დავიწყე კეთება მუსიკის ყველაზე საინტერესო იყო ადამიანის ხმა და კონკრეტულად ბავშვი ხო ჩემი შვილის ხმა. თუ მაქსიმეს ხმას სემპლავდი ხოლმე და იმითი ვაკეთებდი ძალიან ბევრ რაღაცებს. თუ დააკვირდე ბავშვები როგორ ლაპარაკობენ, მე ხვდები რომ სულ მღერია. მე რა ნელ-ნელა რო ვიზრდებით, უფრო მონოტონურები ვხდებით. განუყოფელი ნაწილია ელექტრონული მუსიკის რეალური ხმები, ბუნების იქნება თუ რაღაცა თქვა თემების მექანიზმების თუ ასე შემდეგ რა. ჩემი პირველი შეხება ხმაზე манипуляციასთან მოხდა კინოსტუდიაში. ანუ მთელი ბავშვობა გავატარე იქ ხმის ჩამწერ სამყაროში. ამა ჩემი იყო ხმის რეჟისორი. იქ ვნახე პირველად როგორ აკეთებენ ექსპერიმენტებს ფირის ლუპებზე. ბევრი წლის მერე აღმოვაჩინე სინთეზატორი ANS-ი, რომელიც სინათლეს გარდაქმნის ხმად. ანუ კინოს ფირზე რაც ხდება ზუსტად ეგ პროცესია. პრინციპი არის სკანირების შავზედა პირზე ჩხაპნი ნახაც, რომელშიც გადის შუქი და იმ სილუეტის ხმას გამოსცემს. ეს იყო ტექნოლოგიის და ხელოვნების სინთეზი, რომელიც 50-იან წლებში გააკეთა. ალექს ზემოდან რომ დახედო რა ეგეც რაღაც იმას გავს ხო პლატას ელექტროფონს რომელიც ძალიან დიდი ინფორმაციის მატარებელია ყოველდღიურად რო ვაკვირდები ამ გარემოს მე რა ეგ ინფორმაცია ილექება ჩემში ინფილტრება და ბოლოს ვახდენ ამ ყველაფრის პროექციას რაც პრინციპში არის ჩემი ხელოვნება ამიტომ არის გარემოსთან ჰარმონიაში ყოფნა ის რისკენაც სულ მივდივარ მიახლოება ეპიცენტრთან.